ჩვენით მიხეილ სააკაშვილის დროშა თქვენ ღირსი არა ხართ, არც იმ ჰიმნის ღირსი ხართ, რომელსაც ამღერებთ ყოველთვის. თქვენ არაფრის ღირსები არა ხართ. და ყოველთვის გამოვალ და ყოველთვის გაგლანძღავთ სულ ყველას. არ მითხრათ ახლა გმირები გყავსო, გმირები კი არა, ჩმორები ხართ თქვენ ნაბიჭურებო თქვენ. სულ ყველას გლანძღავთ. ვინც აქციებზე დადიხართ. დიახ, ამას ვიტყვი მე. თქვენ არა ხართ ხალხი. ჩვენ არ ვართ ერი. ჩვენ აღარ ვართ ერი. ყველგან დამცირებული და ნიღაბ-ჩამოფარებულები ვართ. თქვენ არ გეკუთვნით ეს აშენებული ქვეყანა. მე მეც არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ ეხლა ვნერვიულობ ძალიან. ღმერთმა გადაგიხადოთ სულ ყველას სამაგიერო კაციან ქალიანა, დიდი ან პატარიანად, ვისაც გესმით, თუ რა გაკეთდა მიხეილ სააკაშვილის საწინააღმდეგოდ. ღმერთმა გაგცეთ სულ ყველას პასუხი. სადაც იყოთ და კისერი გწყდებოდეთ, მიხეილ სააკაშვილის სახელი ახსენეთ ღმერთივით. ამას ვიტყვი მე. ეხლა კმაყოფილები ხართ? დაკმაყოფილდით? თქვენ იქ ხალხი რო გამოდიხართ, აღმა-ჩაღმა ზევით ქვევით რო დადიხართ. რას ითხოვთ ეხლა? თავისუფლებას? მიშას რო არასოდეს არ ახსენებდით. კაცმა რომელმაც სახელმწიფო შექმნა. ის სახელმწიფო, რომელიც გლობუსზე ერთი წერტილის მაგვარი ქვეყანა საერთოდ რომ არ ჩანს. აი იმ გლობუსზე, სადაც საქართველო თუ არ დააკვირდი ვერ დაინახავ, იმ რუკაზე თუ თითი არ დაადე, კასპიისა და შავი ზღვის შორის ერთ-ერთ პატარა ქვეყანას ვერავინ ვერ დაინახავს. და ის პატარა ქვეყანა სახელმწიფოდ აქცია მიხეილ სააკაშვილმა შექმნა და მსოფლიოს გააცნო მისი უდიდესი თხზულება ქართველი ერი. და ჩვენ ამას ზურგი შევუქციეთ. ერთი არ მახსოვს ვინმეს ეთქვას თავისუფლება მიშას. 100 დღეზე მეტია დადიხართ წინ და უკან არაფრის გამკეთებლებო. მალადეც, დავიმსახურეთ მაგრად. კაცი, რომელიც მთელი 9 წელიწადი კორუფციას ებრძოდა, დღეს კორუფციის გულისთვის 16 წელი მისცეს ციხეში. ბრავო ქართველებო. თქვენ გაგიმარჯვოთ. მიმიფურთხებია თქვენი გამარჯვებისა, თქვენი რევოლუციისა, თქვენი ბრძოლისა.